დასაწყისისთვის რო ვთქვათ, ვინ არიან დრუზები? დრუზები ეს არის სექტა ისლამში, რომელიც წარმოიქმნა შიიზმიდან, კონკრეტულად შიიტური ისმაილიზმიდან და არის გარკვეულწილად ეზოთერული სექტა, რომელიც აერთიანებს სხვადასხვა მსოფლმხედველობებს, მათ შორის ძველბერძნულს, ზოროასტრიზმს და სხვადასხვა ესეთ მიმართულებებს და აი ამ სექტაში მთავარი არის სულის უკვდავება, რეინკარნაცია და ეს სექტა არის საკმაოდ ჩაკეტილი, მათი რელიგიური რიტუალები არის ჩაკეტილი, არადრუზს აი ამ რიტუალებზე დასწრება არ შეუძლია და თვითონ დრუზებიც არის მეტნაკლებად ჩაკეტილი საზოგადოება და არ ხდება სხვა რელიგიებთან შეჯვარება, ოჯახების შექმნა. თვითონ მსოფლიოში არის დაახლოებით მილიონამდე ყველაზე ბევრი დრუზი და ამ მილიონიდან თითქმის ნახევარი ცხოვრობს სირიაში, ნაწილი ლიბანში, მეზობელ ლიბანში და ნაწილი ისრაელში, გოლანის მაღლობებზე. რამ.